შენ მოკვდი ძმაო. შენ მოკვდი, რათა ჩვენ გვეცოს ხლა. შენ მოკვდი. შენ მოკვდი. მოკვდი, რათა ჩვენ. რომ. ვინ ხარ? აქ როგორ შემოხვედი? როგორ ხარ, ალი მარწუხო? კარგად. მშვენივრად, ომერ. შენ თვითონ როგორ ხარ? კარგად ძმაო. მე მოვკვდი. ძმაო, ოღონდ მინდა რაღაც კითხო. მიდი, მკითხე. რატომ მომკალი? ყველაფერს მივხვდი. შენ ჩემი ძმა იყავი, რატომ მომკალი? ყოველთვის შენ მიცავდი. განა ასე არ იყო? ო. გიცავდი. შენ ჩემი ძმა იყავი, ასე არ იყო? როგორ შეძელი ჩემი მსხვერპლად შეწირვა? განა საკუთარი თავი არ შეგზიზღდა? რატომ მომკალი? რატომ? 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 რატომ ძმაო ალი? შენ მოკვდი, მოკვდი, მოკვდი. რა გინდა? გასროლის ხმა გავიგონე და გამოვარდი. აქ ამ დროს რას აკეთებ? გარეთ ვიყავი ის ხალხი, მე თქვენ გამოვნერვიულობდი. გარშემოსულ უფრო უცნაური ამბები ხდება. ყველას რაღაც ფიქრები აქვს თავში. ვის უნდა ვენდო? შეგიძლიათ მე მენდოთ ბატონო ალი. შენობით მელაპარაკე. ახლა კი თვალებში შემომხედე და სიმართლე მითხარი. შეგიძლია მე მენდო. შეგიძლია მენდო. ვინ არის ის რამიზი? მასთან იყო ხალხი, რომელიც ერთი წელი მუშაობდა ჩემთან. რა უნდა ჩემგან? რა უნდა იმ ნაბიჯვარს? ამას რაღაც კავშირი აქვს ომერთან. ომერი, ახლა თავი გამისკდება. ალი მარწუხო ასე დამიძახა. გავიგონე როგორ თქვა ალი მარწუხო. ვერ გავიგე. ის ფიქრობს, რომ რაღაც კავშირია შენსა და ომერს შორის. რადგან ომერი გაახსენდა, ესე იგი ალისთან საქმეს ომერი დაასრულებს და არა მე. მინდა სახლში ლამაზი ზამთრის ბაღი მქონდეს. სიამოვნებით მოვუვლიდი ყვავილებს, სახელებსაც დავარქმევდი. ულამაზესი ბაღი მექნებოდა. რა სიტყვი? მაგრამ ამას დიდი დრო დაჭირდება. არა უშავს. დრო საკმარისად მაქვს. იცი რა აზრი მომივიდა? ტიბეტში მინდა წასვლა. წამოხვალ ჩემთან ერთად. ამბობენ, რომ ამ დროს იქ ცივა. თბილად ჩავიცვამთ. უკვე დავწერე სიარისი გაკეთება მინდა. თვითმფრინავის მართვა და პარაშუტით ფრენა უნდა ვისწავლო. იმედია პარაშუტის გარეშე გადმოხტომის იდეა არ შეგაწუხებს. შენ რა, დამცინი? უბრალოდ ვოცნებობ. მერე საქველმოქმედო ფონდს გავხსნი ავადმყოფი ბავშვებისთვის და ბევრ მათგანს გადავარჩენ. საკუთარი შვილები არ გინდა? რასაკვირველია მინდა. მინდა სამი შვილი მყავდეს. სუ, ადეში და ტოპრაკი. ისინი გულს გამიხარებენ. საკუთარი რანჩო გვექნება. ბევრი ცხოველები გვეყოლება. იქნებ მათაც დავარქვათ სახელები. რა სიტყვა? მე არ ვარ შენს ცხოვრებაში. შენ? არა. შენ წახვედი. გახსოვს შენი სიყვარული? მასთან წახვედი. ბედნიერი ვარ? არა, ნანობ. სულ იმეორებ, სად არის ბახარი? სად არის? მე ძებ, იმიტომ რომ მე ერთადერთი და განუმეორებელი ვარ. ხომ სიმართლეა? თუ ასე რატომ წავედი? იმიტომ რომ შენ დამღალე. მე თვითონ მოვინდომი ასე. გასაგებია? მე გითხარი, ჩემთან ყველაფერი კარგად იქნება მეთქი, რომ არ გენერვიულა. შენ მომისმინე და წახვედი. მაგრამ ძალიან გენატრებოდი. აქ მოდიოდი ხოლმე, ოცნებობდი როგორც ახლა. Şimdiki gibi. Olur mu? შევთანხმდით? ბაჰარ. მითხარი, კარგი თქო. თუნდაც ასე არ იყოს. მაინც მითხარი. Ya hiç yalan söyleme. შენ არასდროს მოგიტყუებივარ, მაგრამ ახლა თქვი ტყუილი ჩემი გულისთვის. ტყუილის თქმას არ ვაპირებ, თუნდაც მოინდომო, მაინც არ წავალ. ჩვენი თამაში გააფუჭე. მომბეზრდა შენი თამაშები. ხომ შევთანხმდით, რომ თამაშს მოვრჩებოდით? შევთანხმდით, რომ ერთმანეთს სიმართლეს ვეტყოდით. თუ ასეა, შენ დაიწყე. მოგვბეზრდა და მიდიხარ? თქვი, ნუ ხარ ჩუმად. ეს ხომ მაკლდა. ახლა ამასთან უნდა ვიბრძოლო? არ აპირებ? არა, არ ვაპირებ. დღეს ვარ, ხვალ აღარ ვიქნები. რა უთხრა ამ საწყალ გოგოს? მოატყუე. ჩვენ ხომ ამას შურის საძიებლად ვაკეთებთ. არ გესმის ჩემი ქამელ. შურს აუცილებლად ვიძიებ, მაგრამ საბოლოო ჯამში მას გულს მოუკლავ. თუ დავეხმარები, ეს კიდევ უფრო ცუდი იქნება. ეზელ, ეს გოგო კვდება, ამაზე უარესი რაღა უნდა იყოს. ესე იგი სასწრაფოდ უნდა ვიმოქმედოთ. სასწრაფოდ უნდა გავაკეთოთ ის, რაც გასაკეთებელია, რომ ამ გოგოს რამე არ ვაბრნავ. თევფიკი უთვალთვალებს ალის? ხო. თუ ასე ამ საღამოს ალის მივხედავთ და ტყვიის გარეშე მოვაგვარებთ ყველაფერს. დანარჩენებსაც ვუშვები. ნელ-ნელა ყველაფერს ვაგვარებთ. ეიშანი აუცილებლად მოვა ჩემთან. კარგად ვიცნობ. მისთვის აუცილებელია რომ ვიღაცას მოსწონდეს. უნდა რომ ის უყვარდეთ. და სადამდე შევტოპავთ? აჯობებს ეკითხო ისინი სადამდე შეტოპავენ.